მოგესალმებით და კიდევ ერთხელ მივესალმები საზოგადოებას, რომელსაც ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადო იმისათვის, რომ დაფიქსირდა უპრეცედენტო აქტივობა, მაღალი აქტიურობა ჩვენი მოქალაქეების მხრიდან, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ ასეთი ტემპით გაგრძელდა იმ დრომდე, ვიდრე არ დამთავრდება საარჩევნო პროცესი, ან საუბარი მაქვს 8 საათზე, კიდევ 2 საათი, ჩვენ გვაქვს შანსი, რომ ნაციონალურ მოძრაობაზე გავიმარჯვოთ მინიმუმ დაახლოებით 300,000 ხმით. ამ შემთხვევაში ამ მოძრაობას, ამ ძალას, რომელსაც წყურია რევანში, მიმართავ, რომ აზრი ეკარგება ყოველგვარ მანიპულაციებს, პროვოკაციებს და ასე შემდეგ, მათ შორის კვლევებით და ეგზიტ პოლით მანიპულაციასაც. მაშინ როდესაც ირაკლი კობახიძემ დღეს გააკეთა ბრიფინგი და ამხილა მაგალითისათვის რუსთავის ეგრეთ წოდებულ კარუსელებში ნაციონალური მოძრაობა დაასახელა 10-ზე მეტი პირი, რომლებიც არიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, აქტივისტები და ისინი გადაადგილდებოდნენ სხვადასხვა უბნებზე და ცდილობდნენ ორმაგი მარკირების მიუხედავად ხმამი ეცათ კიდევ ერთხელ და ეს პროცესი შეჩერდა ჩვენი ძალისხმევით ამის გამოაშკარავებით. ამის შემდეგ ნაციონალური მოძრაობა, რაც არ უნდა პარადოქსული იყოს, გადავიდა ეგზიტ პოლებით მანიპულაციაზე, ანუ ისინი და კარუსელებს ატარებენ ამ მიმართულებით, ანუ ისინი ახდენენ ამ წუთებში მობილიზებას თავისი აქტივის იმ ადგილებში, სადაც ედისონ რისერჩი ახდენს გამოკითხვებს. შესაბამისად ისინი ცდილობენ მანიპულირებას უკვე არა რაღაც საარჩევნო თემებთან დაკავშირებით, არამედ ეგზიტ პოლით და როგორც ჩანს ედისონ რისერჩთან მათ ეს ჩვენი ვარაუდია შეექმნათ პრობლემები, რომ არასწორ მონაცემებს შეიძლება უარს ამბობს ეს ორგანიზაცია რომ დადოს და ისინი ცდილობენ ეს მონაცემები შეცვალონ და იმანიპულირონ თავიანთი აქტივის მეშვეობით. ამას აზრი ეკარგება მეგობრებო, იმიტომ რომ ასეთი აქტივობის გაგრძელების შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ მოვიგებთ ძალიან დამაჯერებლად, ჩვენი მხარდაჭერილი კანდიდატი მოიგებს ძალიან დამაჯერებლად, საუბარია დაახლოებით 300,000 ხმით სხვაობაზე. აქედან გამომდინარე მოგიწოდებთ, რომ თავი დაანებეთ პროვოკაციებს, თავი დაანებეთ მანიპულირებას და შეეგუეთ მარს, რომელსაც კიდევ 2 საათი და ჩვენი ამორჩეველი უზრუნველყოფს და ჩვენი ქვეყანა უზრუნველყოფს. მინდა გამოეხმაო, რომ აუცილებლად ერთ განცხადებას ისევ გიორგი ვაშათის, როდესაც მე ბრიფინგი გავამართე, ამის შემდეგ გამომეხმაურა ნაციონალური მოძრაობის ეს ლიდერი და ისევ შენგელიებზე საუბრობდა და მან მოიყვანა თავისი წარმომადგენელი დასტურად, კიდევ ერთხელ განმარტავ, რომ საუბარი იყო მამაშვილზე, არავის უთქვამს, რომ ისინი ერთად გამოცხადდნენ საარჩევნო უბანზე. შენგელია, მამა შენგელია, ეგრეთ წოდებული დავარქვათ ასე, რომ კიდევ უფრო კარგად იყოს გასაგები, დავით შენგელია გამოცხადდა საარჩევნო უბანს და მას ფოტოსურათთან დაკავშირებით შეექმნა პრობლემები. ის არის დაბადებული 1947 წელს, იმის შემდეგ რაც გაირკვა, რომ იგი იყო ჩვეულებრივად მეორე უბანზე, ვაკის მეორე უბანზე საუბარი სიაში, ამის შემდეგ კომისიის წევრებმა მას მისცეს ხმის მიცემის საშუალება, მისგან დამოუკიდებლად ასევე ხმა მიცა იგივე უბანზე მისმა შვილმა დავით შენგელიმ. ამიტომ ამ პროვოკაციულ გამოვლინებასაც და დღეში ორი ბრიფინგის მიძღვნას იმ ფაქტის შესახებ, რომელსაც სინამდვილეში არ ქონია ადგილი, ძალიან თხოვთ თავი დაანებონ. ამას არ ექნება გაგრძელება, იმიტომ რომ სიმართლე არის მხოლოდ ერთი და ეს მათ და სამწუხაროდ არ არის ნაციონალური მოძრაობის მხარეს.